איך הוא איזה? ეს იქნება შენი სახელობის ქორეოგრაფიული აკადემიის სტუდია. და ძალიან მაგარი ადგილია. კი, იმე მე და თავია ვიქნები და კიდე სხვადასხვა პედაგოგები გვეყოლება ბალეტის, კლასიკა, ამორჯიში, სახასიათო ცეკვა. ხო, სახასიათო ცეკვა. მუსიკა ადგილი. ვინდა ჩვენი სემია? Bir saat yani götürdük. Yani şimdi size bakar gittim. Pek tabi bir teşekkür ederim. Bu da tabi bir yıl dekimde sürdü. Konuşuyoruz. Akayından da zeyden atarsan. Biz ne yapıyoruz? Açmalı. Eğer çöp bak, Musum Bizis mesela kalırmış. Yok. Da ak, bir yıl dekimde daha bir şey. Burada şöyle mesela bir yeri. Da şey yapıyken bir şey. Hatı gibi bir arvazı bir ölçü. Да, სტუდია იქნება და შენ გადაიყო, შენ გადაარჩევ მე ბავშვებსა. აქ იქნება ნახე რა, შენი სურათები გამოიფინება, და კედლებზე ჩვენი სურათები, პლაზმურ ეკრანს დავკიდებთ, იქნება რუსთავის შემოქმედება, ჩემი შემოქმედება, შენი შემოქმედება, უკან გასახტელები, აქ ძელები უნდა გავაკეთოთ. გასახტელები უკან, ხო? კი, უკან გასახტელები. ათელი მოცუბიდის მეოთხე მესამე მიკროა გადაჭედა ჯემმა გავლენა სულელია ახენა ყველა ის ქართულსებაზე ხელსაც არავის არ შეუშვნის საერთოდ და ძალიან მაგარი არის ძალიან მაგარი ხელთიც არია ბავშვები დაძგებია შეხედა რომ შედა დამთარია და როგორ სიკო ყველაზე ჩაკული არა და გაკეთებული ძალესები შეეხება როგორ ასწავლიან და პროგრამა რომელიც პროგრამა როგორ მიდის ასაუ ძელი ხო გაკეთებ. ეხა ვაკეთებ და ვაკეთებ. მე მაგალითად ავტოტრადანაზე ჩემ პედაგოგი ძალს არ მოუშორებია. ძელთან ვისაუბრე ცეკვა. ძელთან ვიდეგი და ისწავლე ყველა მოძრაობა ქართული ცეკვა. მე ძელს რომ მოუშორდი უკვე ცეკვავდი რა. ოსე ვაპირებ. გარბოში. აკაცებრუნა საუბრობა არის ძელთან, ქართული ცეკვა თუ გინდა კარგად ასწავლო, უნდა ძელთან დააყენო და ყველაფერს ისწავლოს. ეს ვინ არის ბაჭანჩურა? აქ როგორ არის ახე ეს მშობელი დაინტერესდება რა სწავლობთ, აქედან ჩვენ ვხედავთ მშობლებს. ისინი ვხედავთ ჩვენ, და მოსასწრები იქნება თავიანთი. ა? Сигарденчи дай. Да, да, да. Да, да. Так я же пил
შეიძლება და შეიძლება მეკები შეიძლება მეუნა და ხეობა მოდი მე და მე ჩვენ ბინასაც დაპატიჟებ ჩვენ ბინა და